ბუნებრივი გაზის ქსელზე მიერთების ტარიფი მცირდება. საქართველოს ენერგეტიკისა და წყალმომარაგების მარეგულირებელი ეროვნული კომისიის მიერ შემუშავებული პაკეტის თანახმად ტარიფი 600-ის ნაცვლად 400 ლარი იქნება. შემცირებული ტარიფები ძალაში მიმდინარე წლის 1 ნოემბრიდან შევა და გაზიფიცირებულ დასახლებათა ტერიტორიულ სარგებში მცხოვრებლებზე გავრცელდება. მოქალაქეებს შემცირებული გადასახადის დაფარვა ეტაპობრივად 25-ლარიანი ტარიფით 16 თვის განმავლობაში შეეძლებათ. მომსახურების ღირებულებაში ბუნებრივი აირის ერთი წერტილის მოწყობა შედის. ცვლილებებია კომპანიის მიერ 30-დღიანი ვადის დარღოვასთან დაკავშირებითაც. თუკი 1 ნოემბრიდან კომპანია ახალი მომხმარებლის 30-დღიან ვადაში მიერთებას არ უზრუნველყოფს, ასეთ შემთხვევაში მიერთების საფასური 400 ლარიდან 200 ლარამდე შემცირდება. დეტალები თემასთან დაკავშირებით იხილეთ მომდევნო გამოშვებაში. აღნიშნული რეგულაციებით ერთი წერტილის მოწყობა, ერთი წერტილის მოწყობა 600 ლარით იყო განსაზღვრული. სელებმა შეიტანა ცვლილებები, აღნიშნული საფასური შემცირდა 400 ლარამდე, რაც მოსახლეობისთვის ფიქრობთ, რომ მეტად საინტერესო არის, იმიტომ რომ ფაქტიურად უფრო ხელმისაწვდომი გახდა არსებული სოციალური მდგომარეობიდან გამომდინარე, მოახდინონ საკუთარი საცხოვრებელი ბინების გაზიფიცირება.